ჩემს აღტაცებას დაყოველ წამში ვიზიტულობის იზდება ძალა. და რა აზრი აქვს, რომელი დაგვშლის ბუნებისა თუ კაცის გენია ყველა გამვლილი წამი ჩვენი? მიყვარხარ ძლიერ, ძლიერ, რაც გადის დრო და ხანი, მე უფრო მეტად მიყვარს შენი პატარა თანი, შენი შავი თმის ბუჩქი, ეგ შენი შუბლის სერი, თვალები გიშრის ფერი, ლოყები ვარდის ფერი, შენი თითები მიყვარს ორი პატარა თათი, ოი ცი როგორ მიყვარს ოდნავ შეხება მათი, ოი ცი როგორ მიყვარს გამოუთქმელი ენით გრძნობები სიღრმე შენი, სულის სიმაღლე შენი. მე დარდიც მიყვარს შენი, შენი ღირილი ფართე, მე ძრემლიც მიყვარს შენი, შენი კისკისი მართობს, მე შუქი მიყვარს შენი, რა არის მისი ფასი, მე ჩრდილიც მიყვარს შენი, ზის დავნებების მსგავსი, მიყვარხარ ძლიერ, ძლიერ, მიყვარხარ ცხადად მამით, როგორც არასდროს არ ვის, არ გვარებია არ ვინ, ბატონებაო, სიყვარულის სადღეზელოა, სიყვარულს გაუმარჯოს, ვისი დარდიც გიყვართ, ვისი ცრემლიც გიყვართ, ვისი სიყვარულიც გიყვართ, წამოუკეთ ფეხზე და უთხრათ მადლობა, რომ ჩვენთან ერთად არიან, რომ მოვიდნენ ჩვენ ცხოვრებაში, ველოდებობით, ველოდებობით და ადრე თუ გვიან მაინც მოვიდნენ, მოდით უმოხვალ, ოღონდ კი მოდით. ესა საულად მოდით ჩვენთან ჩემო ქალბატონებო, თოვდა და თოვლის ქმარავდა და ბლონდი გაწვინდა, წვიმა ქმარავდა მზერას, მოდით უმოხვალ, უბრალოდ მოდი, ან ბედად მოდი, ან ბედისწერად, ჩვენთან მოსულ ცხოვრებაში ბედად და ბედისწერად მოსულ ქალბატონებს გაუმარჯოს, ყველა უმშვენიერეს ქალბატონს, რომელიც ამ დარბაზშია, მაგრამ ერთი რამე კი უძრათ, ერთი რამე კი უძრათ, და ასე ქროდეს, ქროდეს და ქროდეს, ძემდა გლეჯილი ქვითა და ქვიშით, მე ვიდრა ჩემგან სახსოვრად ქონდე ამქარის უცებ ჩადგომის შიში, სიყვარულის ქარს გაუმარჯოს, არასოდეს არ ჩამდგარიყოს ეს ქარი დღეს გულებში. ბრავო!